საჯარო მმართველობის რეფორმის საგზაო რუკის განხორციელების მონიტორინგი კოვიდ-19-ის გათვალისწინებით. Ამ აქტუალურ საკითხზე არასამთავრობო ორგანიზაციების ფორუმზე იმსჩელეს. NGO სექტორისა და თვითმმართველობის წარმომადგენლებმა პანდემიის პირობებში ეფექტური საქმიანობის მექანიზმის შესახებ გაამახვილეს ყურადღება. პროექტის სამიზნე რეგიონები გურია, იმერეთი და რაჭა-ლეჩხუმია. წარმოდგენილი იყო სხვადასხვა სამიზნე მუნიციპალიტეტებიდან პრეზენტაციები იმის თაობაზე, თუ რას საქმიანობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, ისინი რომლებიც ჩართული არიან პროექტის განხორციელებაში. საინტერესო პრეზენტაცია იყო წარმოდგენილი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს აპარატის უფროსის ნანა თავდუმაძის მიერ, იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხორციელდება საჯარო მმართველობა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში. COVID-19-თან დაკავშირებით შეიცვალა ვითარება და უფრო გაიზარდა საჯარო მმართველობის საკითხების ჩართულობის მნიშვნელობა, განსაკუთრებით ელექტრონული რესურსების განვითარების საკითხები ადგილობრივ დონეზე, და დღეს ამ საკითხებს უფრო მეტ ყურადღებას უთმობთ. რომ ზოგადად თვითმმართველობა საჯარო მმართველობის რეფორმის პროცესში იპოვონ თავიანთი თავი რუკაზე და თქვან რისი გაკეთება შეუძლიათ, მით უმეტეს ეს აქტუალობას არ გაგავს COVID-19-ის პირობებში, როდესაც შეზღუდული არ რესურსები, უნდა მოხდეს მოდიფიცირება. დღეს ჩვენ მოგვეცა საინტერესო სივრცე იმისათვის, რომ გვესაუბრა ოზურგეთის თვითმმართველობის მიღწევებზე და შედეგებზე, იმ ციფრულ ხელმისაწვდომ ინსტრუმენტებზე, რომელიც დანერგვაც მოხდა ოზურგეთის სინამდვილეში. მე ვფიქრობ, რომ ეს გამოცდილება გაზიარებული იყო კოლეგებისა და ამ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების ფორუმზე მონაწილეებისაგან.